სამთვიანი საშეღავათო პერიოდი სესხებზე აღარ გაგრძელდება. რაბედიელით ადამიანებს და კომპანიებს, რომლებსაც სესხის მომსახურების შესაძლებლობა შემოსავლების დაკარგვის გამო კვლავ არ აქვთ. რა მიდგომას დანერგავენ ბანკები, გადახდის უნარომ სესხებლებისთვის და რამდენად გაიზრდება მათი რიცხვი. ტურიზმის შემდეგ სოფლის მეურნეობის ჯერი დადგა. მთავრობამ დარგისთვის ანტიკრიზისული გეგმა წარადგინა 300 მილიონი ლარი 200,000 ფერმერს. რატომ იღებს ქვეყნის ეკონომიკაში შედარებით მცირე წვლილის მქონე დარგი, რომელიც პანდემიამ სხვებზე ნაკლებად დააზარალა, უფრო მასშტაბურ დახმარებას? რა არგუმენტები აქვთ ფერმერებს და მთავრობას? რაჭის მოსახლეობა უნის ჰესების კასკადის წინააღმდეგ. რა წერია გარემოზე ზემოქმედების დასკვნაში, რომელსაც სოფლის მეურნეობის სამინისტრო მწვანე შუქი აუნთო. და აქვს თუ არა ინვესტორს სამშენებლო სამუშაოების დაწყების უფლება. თქვენი ყოველდღიური ბიზნეს ფორმულა. გიყვებით ყველაფერს, რაც უნდა იცოდეთ. მოგესალმებით, მე ანა ცხოვრებავა ვარ და თქვენ უყურებთ ბიზნეს ფორმულას. 300 მილიონი ლარის საბიუჯეტო დახმარება 200,000 ფერმერს, ანუ საშუალოდ 1500 ლარი თითოეულ სოფლად მცხოვრებს, რომელსაც აქვს დარეგისტრირებული მიწა, ან წლის ბოლომდე მოასწრებს დარეგისტრირებას. ასე გამოიყურება მთავრობის ანტიკრიზისული გეგმა სოფლის მეურნეობის დარგისთვის, რომელიც წვლილი ქვეყნის ეკონომიკაში მხოლოდ 7%-ია და რომელიც COVID-19 პანდემიის გავრცელებამ გაცილებით ნაკლებად აზარალა ვიდრე სხვა დარგები. სამაგიეროდ, მაშინ როცა სოფლად თვითდასაქმებულად ითვლება ქვეყნის მოსახლეობის 40%, ბუნებრივია მათი კეთილგანწყობა მთავრობისთვის მნიშვნელოვანია. მარიამ ჭედლიშვილი არ ყვევდა, ვინ და რა მიზნისთვის მიიღებს გადასახადის გადამხდელთა ფულს, როგორც დახმარებას. მარიამ, რით ახსნა მთავრობამ საკუთარი გადაწყვეტილება სოფლად მცხოვრებთათვის ერთ-ერთი ყველაზე მსხვილი დახმარების პაკეტის გამოყოფაზე? გისმენთ. ანა, სხვადასხვა მიმართულებით გათვალისწინებული შეღავათებით ერთი ფერმერი ჰექტარზე 850-დან 1700 ლარამდე დახმარებას მიიღებს. ანტიკრიზისული გეგმის ფარგლებში ფერმერები, რომელთაც მიწა დარეგისტრირებული აქვთ, ჰექტარზე 200 ლარის სუბსიდირებას მიიღებენ. დახმარება გავრცელდება იმ ფერმერებზეც, რომლებიც მიწას წლის ბოლომდე დაირეგისტრირებენ. ამასთან ფერმერების საბაზრო ღირებულებაზე 1 ლარით ნაკლებად შეიძენენ დიზელის საწვავს. შეღავათით მსხვილი ფერმერებიც ისარგებლებენ, ლიმიტი 15,000 ლიტრი იქნება. წელს ფერმერები უფასოდ მიიღებენ სარწყავ წყალს, ძველი საირიგაციო დავალიანებები კი ჩამოეწერებათ. ის ფერმერები კი, ვისაც ტექნიკის შეძენა, სასათბურე მეურნეობის ან სარწყავი სისტემის მოწყობას სურს, სახელმწიფო გრანტს გამოუყოფს ღირებულების 50%-ის ოდენობით მაქსიმუმ 50,000 ლარის ფარგლებში. ამასთან ერთად ძალზედ მნიშვნელოვანი და სისტემური მომენტი, რომელიც ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ სოფლის მეურნეობის დახმარების ანტიკრიზისულ გეგმასთან ერთად გაგვეხილა, ეს გახლავთ მიწის სისტემური რეგისტრაცია, რომელსაც ახორციელებს იუსტიციის სამინისტრო. ეს არის უდიდესი მნიშვნელობის ასე ვთქვათ, ღონისძიება, რომლის წარმატებაშიც ჩვენ დარწმუნებული ვართ, გამოყოფილი გვაქვს უკვე დაფინანსება ამ ღონისძიებისთვის და რაც ნიშნავს იმას, რომ ქვეყანაში 3 წლის განმავლობაში სრულად იქნება აღრიცხული და რეგისტრირებული ნებისმიერი სახის მიწა. აქტიურდება აგროდაზღვევის მიმართულების სტიმულირებაც. მცირე ფერმერებისთვის სადაზღვევო პრემიის 70%-იანი თანადაფინანსება მომავალ წლებშიც გაგრძელდება. ახალი საბანკო შეღავათებით ისარგებლებენ აგროსაწარმოები. მთავრობისთვის კვლავ აქტუალურია უფასო ფულის საკითხიც. ერთწლიანი კულტურებისთვის 6% განაკვეთის სრულად დაფინანსდება. ამასთან ძირითადი საბრუნავი საშუალებების თანადაფინანსება, რომლის პროცენტი მთავრობამ სულ ცოტა ხნის წინ 11-დან 8%-მდე შეამცირა, კვლავ 11% იქნება. არის უნივერსალური ინსტრუმენტი, რომელიც ერთწლიანი კულტურების წარმოების საკრედიტო საშუალებას აძლევს ფერმერებს. რას გულისხმობს ეს? ფაქტიურად ძირითადი საჭიროება და ძირითადი მოთხოვნა, რაც ჩვენ დავინახეთ, ეს იყო ფინანსურ რესურსებზე ხელმისაწვდომობა. გარდა იმ პირდაპირ დახმარებისა, რომელიც ზემოთ იყო ჩამოთვლილი, მათ ჭირდებათ რეალურად საბრუნავი საშუალებები. ჩვენ ვიცით, რომ მყისიერად მოკლევადიან პერსპექტივაში, პერიოდში, თუ ჩვენ გვინდა რაღაც სოფლის მეურნეობის პროდუქტების წარმოება, ეს შესაძლებელია ერთწლიანი კულტურების ჭრილში. ეს შეიძლება იყოს ბოსტნეული ან მარცვლოვანი კულტურები და ჩვენ ვაძლევთ საშუალებას, რომ საკრედიტო ინსტრუმენტით ისარგებლონ დაინტერესებულმა პირებმა 5-დან 100,000 ლარამდე სესხებია განსაზღვრული ამ პროექტის ფარგლებში, სადაც პროცენტის სრული თანადაფინანსებაა გათვალისწინებული.
ჩვენ რა თქმა უნდა დავინტერესდით ამ მასშტაბის დახმარება ხომ არ არის წინა საარჩევნო პერიოდში ამ მომრჩეველთა გულის მოგების ერთგვარი მცდელობა მით უმეტეს მაშინ როდესაც სოფლის მეურნეობის სექტორში დასაქმებულების წილი თითქმის 40%-ია ამ კითხვაზე სოფლის მეურნეობის მინისტრის პასუხი შემდეგია გარკვეული საქმიანობები მოსახლეობა შეეზღუდა ობიექტური მიზეზების გამო, პირობითად ობიექტური მიზეზების გამო ვერ ფუნქციონირებს ესა თუ ის მიმართულება ან სექტორის ნაწილი. ამ შემთხვევაში ჩვენ დავინახეთ ძალიან დიდი გაზრდილი აქტივობა სოფლის მიმართულებით, სოფლის მეურნეობის მიმართულებით და თქვენს თქვენ აღნიშნეთ, რომ სოფლის მეურნეობა ეს ერთ-ერთი იშვიათი საქმიანობა ეკონომიკის, რომელიც ამ პერიოდში არ გაჩერებულა. ამიტომ შესაძლებლობებია პრემიერმა თქვა, შესაძლებლობებზე ორიენტაცია ეს არის ჩვენი ამოსავალი. ზუსტად შესაძლებლობები მიცეთ ხალხს, როდესაც მათ რაღაც გარკვეული ეკონომიკური საქმიანობის სურვილი გააჩნია. ფერმერთა ასოციაციის ბოლო კვლევის მიხედვით სოფლის მეურნეობის სექტორი პანდემიის გამო მნიშვნელოვნად არ დაზარალებულა. თუმცა ირკვევა, რომ კრიზისის ფონზე შემცირებული მოთხოვნის გამო მათი დიდი ნაწილი წელს მიწების დამუშავებას არც კი აპირებდა. ეს შეღავათები კი მათ სტიმულს მისცემს. ფერმერებისთვის სიურპრიზი აღმოჩნდა ერთლარიანი შეღავათი საწვავზე ამასთან მათი სექტორის შეფასებით მხოლოდ სხვადასხვა სახის შეღავათები და სუბსიდირება საკმარისი არ არის იმისთვის, რომ სექტორი მეტად ეფექტიანი გახდეს, საჭიროა მეტი და თანამედროვე ტექნოლოგიების დანერგვა. ეს პროექტები, რომელიც დღეს არის წარმოდგენილი, ჩემი აზრით, გაცილებით მეტ ეფექტურობა შეიძლება იმ შემთხვევაში და საომავლოდ თუ ამ ყველაფერში მეტად იქნება გააქტიურებული ცოდნის გამოცდილების კომპონენტი და ახალი ტექნოლოგიების შემოტანის კომპონენტი თუ მოხდება ქვეყანაში ეს იქნება ყველაზე სწორი და რა თქმა უნდა სოციალურსა და განათლებასთან ერთად. სხვა შემთხვევაში ჩვენ პროდუქტულობას ვერ გავზრდით, ვერანაირი ასეთი პროექტები და პროდუქტებით. სხვადასხვა განვითარებული ქვეყნები ექსპორტს ყუდავენ, ანუ კვოტებს აწესებენ და ჩვენაირი ქვეყნები, რომლებიც დაახლოებით 60-70% იმპორტზე ვართ დამოკიდებული, ნიშნავს იმას, რომ ჩვენთან იმპორტი შემცირდება. ამიტომ ჩვენ ამისთვის მზად უნდა ვიყოთ და მსგავსი ანტიკრიზისული გეგმა სწორედ არის საფუძველი იმისი, რომ მოვემზადოთ ჩვენ ესეთი გამოწვევისთვის. ერთადერთი რაც მაინც ვიპოვე საკრიტიკო, ეს არის ის, რომ რასაც ჩვენ ვითხოვთ ეს არის საშემოსავლო შეღავათი, ჩვენ ამაზე არაერთხელ გვისაუბრია, ეს არის კრიტიკულად მნიშვნელოვანი, როდესაც ჩვენ გქონდა დაწესებული ზღვარი 200,000 ბრუნის შემთხვევაში, რომ განთავისუფლებული იყვნენ პირები საშემოსავლოთი, თუმცა პირი ჩანაცვლა ფიზიკური პირით და პრაქტიკულად, როდესაც ქვეყანამ უნდა მოუწოდოს გამსხვილებისკენ ფერმერულ მეურნეობებს და კოოპერაციას შეუწყოს ხელი, ამითი ჩვენ ვშლით კოოპერაციასაც და გამსხვილებასაც უშლით ხელს აი ესეთი ბიუროკრატიით. 2019 წლის მონაცემებით სოფლის სატყეო და თევზის მეურნეობების წილი ქვეყნის მთლიანი შიდა პროდუქტის მხოლოდ 7.2% შეადგენს. ანუ რეალურად ვხედავთ, რომ სოფლის მეურნეობის სექტორს, რომელშიც ყველაზე მეტ ფულს ხარჯავთ, ეკონომიკაში არც თუ ისე დიდი წვლილი აქვს და მისი ეფექტიანობა მაინც დაბალია. ამიტომ კვლავ რჩება კითხვა კრიზისულ პერიოდში რამდენად სწორად გადაანაწილა მთავრობამ პრიორიტეტები. მადლობა მარიამ ჭედლიშვილმა გაგვაცნო ანტიკრიზისული გეგმა სოფლის მეურნეობის სექტორისთვის და რეალურად ბოლო კითხვაც დაგვიტოვა, რამდენად სწორად გადაანაწილა მთავრობამ პრიორიტეტები და სტუმართან ერთად გავაგრძელებთ თემაზე საუბარს. რატი კოჭლომაძიშვილი ფერმერთა ასოციაციის თავმჯდომარის მოადგილე გვერდება. მოგესალმებით, მადლობა რომ ხართ დღეს ჩვენი სტუმარი. პირველი კითხვა ჩემი სწორად ეს იქნება თქვენთანაც, რაც მარიამმა გადმომილოცა, რამდენად სწორია ეს პრიორიტეტები სოფლის მეურნეობის დარგთან მიმართებაში, რაც დღეს მოვისმინეთ მთავრობის. მოგესალმებით, პირველად რამ ეთერში გილოცავთ, დღევანდელ დღესაც ასევე. რაც შეეხება პრიორიტეტებს, როგორც უკვე სიუჟეტში იქნა ნახსენები, ჩვენ ჩავატარეთ კვლევა, თუ რა გამოწვევების წინაშე იდგნენ ფერმერები. აღნიშნული გეგმა გარკვეულწილად ეხმიანება, თუმცა უნდა გვახსოვდეს, რომ ეს არის კრიზისი, ბევრი პროექტი მათ შორის არის ერთჯერადი. ამიტომ სუბსიდირება, რომელიც ამ შემთხვევაში ბევრგან არის და ბევრ პროექტშია გამოყენებული, რა თქმა უნდა, გრძელვადიან პერიოდში არ არის მისასალმებელი და ნორმალურ ეკონომიკურ ვითარებაში, რა თქმა უნდა, ამის რეკომენდაციას არ გავცემდით, თუმცა უნდა გვესმოდეს ასევე ის რისკი, რის წინაშე დგანან დღეს ფერმერები, ის სიდუხჭირე, რაც მათ შეიძლება შეეხოს. მოგეხსენებათ იგივე სოციალურ პროექტებში და ამ შემდეგ არ მოხვდნენ ფერმერები, ამ კუთხით გარკვეულწილად შეიძლება მათთვის ეს იყოს შეღავათი იმ ფონზე, როდესაც ითვლება, რომ სოფლის მეურნეობაში
დაახლოებით 2-3 ჯერ უფრო ეფექტიანია, ასე ვთქვათ, ასეთ კრიზისებში ფულის დახარჯვა, რომ ძირითადად ეს ეხება სიღარიბის შემცირებას და როდესაც ვამბობთ ფერმერებს, რეალურად დღეს იყო ნათქვამი, რომ 1 ჰექტარ მიწაზე მიიღებენ 200 ლარიან დახმარებას. რეალურად რამდენი ადამიანი ყავს სოფლად მცხოვრები, რომელიც შესაძლოა არ არის ფერმერი, არ ამუშავებს მიწას, თუმცა აქვს რეგისტრირებული მიწის ნაკვეთი, რომელსაც მაინც მიიღებს დახმარებას. აი ამ ჭრილში თქვენი გათვლებით რამდენი არის რეალური ფერმერი, რომელიც რაღაც ტიპის პროდუქცია მოყავს და ყიდის ან ამუშავებს, აი ამ ადამიანებში ვინც სუბსიდიას მიიღებს. მოგესალმებით, საქართველოს ფერმერთა ასოციაციის წევრები არიან სწორედ უმეტესობა ასეთი ფერმერებისა, ჩვენ ყავს დაახლოებით 4000 წევრი, რომლებსაც, ასე ვთქვათ, ბიზნესზე ორიენტირებულ ფერმერებს ვეძახით. დაახლოებით, რა თქმა უნდა, ასეთი ბევრი არ არის, მოგესალმებით, რომ ის ფერმერები, რომლებიც თქვენ ახსენეთ 1 ჰექტარზე ნაკლები რომ აქვს და ეს ფართობიც ხშირად 2 და 3 სხვადასხვა ნაკვეთად არის განაწილებული და დაშორებული, აქედან გამომდინარე, მათი ასე ვთქვათ, წარმოება არის ძალიან დაბალეფექტიანი, რაც აფერხებს ზოგადად სოფლის მეურნეობას და სოფლის მეურნეობის ერთ-ერთი მთავარი გამოწვევაა დღეს გვესმის, ასე ვთქვათ, ამ კრიზისს, ამ გამოწვევით შევხვდით, ასე ვთქვათ, ცირემიწიანობით, რაც ნიშნავს იმას, რომ ძალიან რთულია იგივე გრძელვადიან პერიოდში დავინახოთ მომავალი ასეთი ფერმერული მეურნეობების. ამიტომ ერთ-ერთი რაც დღეს უпростоრად რამდენიმე დღის წინ გაჟღერდა ეს გახლავთ მიწის რეგისტრაცია, რასაც დიდი ხანია ასევე ვიძახით, რომ წლებია ნამდვილად, რომ მნიშვნელოვანია, რომ ეს გამოსწორდეს, იმიტომ რომ ხშირად მომბობდით, რომ ეს არის ასე ვთქვათ, საქართველოს სოფლის მეურნეობის განვითარების აქილევსის ქუსლი. ამიტომ თუ ეს დაიძრა იმ მიდგომით, რასაც სისტემურ რეგისტრაციას ვეძახით, ნამდვილად იქნება ასე ვთქვათ, მყარი საფუძველი იმისაც, რათა მასზე ზედ დავაშენოთ, ასე ვთქვათ, განვითარებული სოფლის მეურნეობა. თქვენი ასოციაციის ხელმძღვანელმა აღნიშნა ინტერვიუში, რომ მოსალოდნელია, რომ საქართველოში იმპორტი შემცირდება, იქიდან გამომდინარე, რომ სხვა ქვეყნები, რომლებსაც ასევე კრიზისმა დაარტყა, ამცირებენ საექსპორტო კვოტებს. რამდენად რეალისტურია ეს მოლოდინი, რომ გარკვეული პროდუქციის იმპორტი შეიძლება შეგვიმცირდეს იმის გამო, რომ სადღაც შეიზღუდა ამ პროდუქციის გატანა და აქ მე დგება ხოლმე მეორე საკითხი, როგორ უნდა ჩავანაცვლოთ იმპორტი და საერთოდ უნდა ჩავანაცვლოთ თუ არა, თქვენი პოზიცია როგორია? კი ბატონო, საქართველოს ზოგადად სოფლის მეურნეობის და სურსათის ინდუსტრიის მნიშვნელობა განსაკუთრებით ამ კრიზისში ამანაც გაამძაფრა, რომ ეს არის ასე ვთქვათ, სიცოცხლისთვის მნიშვნელოვანი პროდუქციის მომარაგებელი დარგი და ვხედავთ, რომ მთელი რიგი ქვეყნები მათ შორის და განსაკუთრებით უბრალოდ ჩვენ სამეზობლოში, ანუ იქიდან საიდანაც ჩვენ შემოგვაქვს იმპორტი მთელი რიგი პროდუქციისა, შემოაქვთ შეზღუდები ამ მიმართულებით, ეს გახლავთ განსაკუთრებით რუსეთი და ყოფილი საბჭოთა კავშირის ქვეყნები. აქედან გამომდინარე ძალიან რთულია დღეს თქვათ რა სიტუაცია გვექნება, თუმცა ვიცით რომ ასე ვთქვათ მეტნაკლებად შერბილებულია ასე ვთქვათ კორონავირუსის გავლენა და იმედი გვაქვს რომ რამდენიმე თვეში სრულად ამუშავდება და მოიხსნება ის შეზღუდები რაც არსებობს. თუ ასე არ მოხდა, რა თქმა უნდა, რთულ მდგომარეობაში ვიქნებით, იქიდან გამომდინარე რომ ვიცით რომ იმპორტზე ვართ დამოკიდებული ძალიან ბევრი მიმართულებით. ამიტომ მნიშვნელოვანია რომ დღეს ასე ვთქვათ დღევანდელმა კრიზისმა კიდევ ერთხელ დაგვანახა, რომ სასოფლო უსაფრთხოების მნიშვნელობა ძალიან მნიშვნელოვანია ქვეყნისათვის და რა თქმა უნდა, ანტიკრიზისულ გეგმაში ძალიან რთულია ყველაფერი ავსახოთ, მაგრამ პოსტკრიზისულ გეგმაში ნამდვილად უნდა მოხდეს, ასე ვთქვათ, გადახედვა იმ პოლიტიკის რაც უფრო ორიენტირებული იქნება, რომ იგივე შეიქმნას თუნდაც სურსათის, ასე ვთქვათ, მარაგები ქვეყანაში გარკვეული რაოდენობით მაინც, იმიტომ რომ გვესმის რომ ასეთი კრიზისები, როგორც ასე ვთქვათ, ექსპერტები ამბობენ, შეიძლება განმეორდეს მომავალში. გვაქვს ამის შესაძლებლობა, როგორ ფიქრობთ, რომ გარკვეული სურსათის გარკვეული რაოდენობით გვაქვს, რა თქმა უნდა, იგივე პროდუქტიულობის ზრდით, თუმცა მე არ ვიტყოდი, რომ 100%-ით, რა თქმა უნდა, ვერ ჩავანაცვლებთ იმპორტს. აქ საუბარი არის მთელი რიგ შემნახველ მეურნეობებზე, რომელშიც შეგვიძლია რომ ასევე იმპორტირებული პროდუქცია შევინახოთ და ასე ვთქვათ, მარაგის სახით გქონდეს. გასაგებია და ჩვენი საუბრის ბოლოს ძალიან მოკლედ ისევ დაუბრუნდეთ ანტიკრიზისულ გეგმას, თქვენი აზრით საბოლოო ჯამში რა ეფექტი ექნება ამას? რეალურად ექნება გარკვეული ეფექტი, რაც უკეთესად გამოიყვანს დარგს კრიზისიდან, ვიდრე აქამდე გამოვიდა და მიუხედავად მით უმეტეს იმ რომ არც იყო დაზარალებული მნიშვნელოვნად. კი ბატონო, ანუ გრძელვადიან პერიოდში აქ იყო ღონისძიებები, რომლებიც ნამდვილად ასე ვთქვათ, მოაგვარებს იმ სისტემურ პრობლემებს, რაც საქართველოს სოფლის მეურნეობას აქვს.
გარკვეულ რაოდენობით ამაზე ვისაუბრეთ, თუნდაც მიწის რეგისტრაცია, იქ იყო ირიგაციის და ტექნიკის და ასე შემდეგ დაფინანსება, რაც უფრო გრძელვადიანად არის გათვლილი, თუმცა ძირითადი ასე ვთქვათ მიმართულებები, რაც დღეს დაემატა ასე ვთქვათ ახალი მიმართულებები, რაზეც იყო საუბარი, თუნდაც ეს ვაუჩერები, დიზელი და ასე შემდეგ, ეს არის ასე ვთქვათ ერთჯერადი ეფექტის მატარებელი, ჩვენ ნახეთ გარკვეული წლები ეს არსებობდა, დიდი ეფექტი არ მოგვცა, თუმცა უნდა გვახსოვდეს, რომ სიტუაცია დღეს არის კრიზისული, ამიტომ ჩემი აზრით მოკლევადიან პერიოდში კრიზისის საფასუხოდ უფრო არის გათვლილი ეს, ვიდრე გრძელვადიანი შედეგის მოტანისათვის. გასაგებია, მადლობა საინტერესო შეფასებებისთვის. რატი კოჭლომაზაშვილი ფერმერთა ასოციაციის თავმჯდომარის მოადგილე გახლდათ ჩვენი სტუმარი, ვსაუბრობდით ანტიკრიზისულ გეგმაზე სოფლის მეურნეობის დარგისთვის, რომელიც მთავრობამ დღეს წარადგინა. სესხებზე დაწესებული სამთვიანი საშეღავათო პერიოდი დიდი ალბათობით არ გახანგრძლივდება და ბანკები გადახდის უნა, რომ სესხებლებთან სესხის რესტრუქტურიზაციაზე მოლაპარაკებებს ინდივიდუალურად წარმართავენ. საბანკო სექტორი ამბობს, რომ საშეღავათო პერიოდმა უკვე გააჩინა ლარის რესურსის დეფიციტი, რაც მნიშვნელოვანი პრობლემაა. ახლა ბანკები ეროვნული ბანკის მიერ დაპირებული ახალი ინსტრუმენტების მოლოდინში არიან, რათა ლარში საპროცენტო განაკვეთების შემცირება შეძლონ. ნუცა შუბაშვილი გვერდდება დეტალებით, ნუცა რა ბედიელით მათ, ვინც სესხის მომსახურებას სამთვიანი საშეღავათო პერიოდის დასრულების შემდეგაც ვერ შეძლებს. გისმენთ. სესხის გადავადებიდან თითქმის 2 თვის თავზე ბანკები ამბობენ, რომ შეღავათები იმ კერძოთი იურიდიულმა პირებმაც მიიღეთ, ვისაც ამის გარდაუვალი საჭიროება რეალურად არ ჰქონდათ. თუმცა იმ დროს სექტორმა ერთიანი მიდგომა იმიტომ გამოიყენა, რომ მოულოდნელად შექმნილი კრიზისი სწრაფ რეაგირებას საჭიროებდა. შესაბამისად, ახლა უკვე გადავადებული პორტფელის სრულად ხელახალი რესტრუქტურიზაცია არ მოხდება და ბანკები უკვე ინდივიდუალური მოლაპარაკებების რეჟიმზე გადავლენ პრობლემურ სესხებლებთან. აღსანიშნავია, რომ სწორედ სესხების გადავადება იყო ერთ-ერთი მიზეზი, რის გამოც საბანკო სექტორში ლარის რესურსის დეფიციტი შეიქმნა. ეს იყო დისტანციურად გადავადება, ეს იყო აბსოლუტურად არანაირი პირობა არ შეიცვალა სესხთან მიმართებაში და მოხდა ამ პროცენტის გარკვეულ ვადაზე გადავაგება. ანუ ეს საკმაოდ დიდი წნეხი იყო ბანკისთვის და იმ პირებზეც გადავადდა ეს ყველაფერი, ვისაც არ ჭირდებოდა საერთოდ, ანუ რეალურად არ მოითხოვდა ამ შემოსავალით არ შემცირებია. ცალსახად შემიძლია ვთქვა, რომ იგივე რეჟიმში ვერ მოხდება სამთვიანი გადავადება, იქიდან გამომდინარე პირველი ეს აზრს მოკლებული არის, იმიტომ რომ დღეს უკვე უფრო კონკრეტულად უნდა მივსჯელოთ რა მიმართულებით უნდა გადაიდგას ნაბიჯები და მეორე ნაწილი არის რომ ფიზიკურადაც ეს საკმაოდ ესე ვთქვათ ძიმე ტვირთი იყო საბანკო სექტორისთვის. იმაზე, რომ საბანკო სექტორს სესხების რესტრუქტურიზაცია კვლავ მოუწევს თავად კერძო სექტორის, მათ შორის ტურიზმის დარგის წარმომადგენლებიც საუბრობენ. ვადაგადაცირებული სესხების ზრდა, რომ მოსაოდნელი ამაზე კომერციული ბანკების ფინანსური მაჩვენებლებიც მეტყველებს. ეროვნული ბანკის მოთხოვნით სესხების მოსაოდნელი დანაკარგებისთვის ბანკებმა 1,200 მილიონი ლარის რეზერვი შექმნეს, შედეგად კი საბანკო სექტორი პირველ კვარტალში 747 მილიონი ლარის ზარალზე გავიდა. იმაზე, რომ ბანკებს გადავადებული სესხების ნაწილის ხელახალი რესტრუქტურიზაცია დასჭირდება, საუბრობენ ეროვნულ ბანკშიც. მარეგულირებელში ამბობენ, რომ კრიზისის დაწყებისას ერთიანი მიდგომის გამოყენება მართებული იყო, ახლა კი მიდგომა მეტად ინდივიდუალური უნდა იყოს. უნდა დავალოთ რა ტენდენციები ექნება მაისში, იმიტომ რომ ძალიან დიდ პორტფელს ეხება და ამათ ინდივიდუალური გავლა არის შეუძლებელი. თუ გვექნება მატერიალური გამოსწორება ეკონომიკურ აქტივობაში, მაშინ ალბათ უფრო დიდი არის ალბათობა, რომ მოხდეს ინდივიდუალური მიდგომის შეთავაზება იმ პირებისთვის, ვინც ჯერ კიდევ დაზარალდა შოკის გამო და იმათთვის, ვინც შეიძლება ნაკლებად დაზარალდა და აქ უფრო მეტი საშუალება გადაიხადოს სესხებისთვის. ან რაც უფრო კარგი იქნება ეკონომიკური აქტივობის აღდგენა, უფრო მარტივად იქნება შესაძლებელი ინდივიდუალური გადაწყვეტების მოფიქრება სალგამო სესხების შემთხვევაში. ჩვენ ეკონომიკაში არის საკმაოდ ძიმე შოკი, გვაქვს ეკონომიკის შენელება და ბუნებრივია, რომ ეს საკრედიტო დანაკარგებზეც აისახება და იცით უკვე გასაჯაროდა კიდეს პირველ კვარტალში რა საკრედიტო დანაკარგებიც იყო, რომელიც არის უკვე თლიანი შოკის შეფასება. ანუ შეიძლება მატერიალურად აღარ შეიცვალოს თუ შოკი არ დამძიმდა. სწორედ ლარის რესურსის დეფიციტის შესავსებად საბანკო სექტორს ეროვნულმა ბანკმა 200 მილიონი დოლარის რესურსი უკვე მიაწოდა. მარეგულირებელმა უკვე დაანონსა ახალი ინსტრუმენტებიც, რომლებმაც ეროვნულ ვალუტაში გაზრდილი საპროცენტო განაკვეთები უნდა შეამციროს და ლარში დაკრედიტება გაზარდოს. თუმცა ნებისმიერ შემთხვევაში მოსაოდნელია, რომ წელს ბანკების საკრედიტო პორტფელი არ გაიზრდება და ბანკები წელს სავარაუდოდ ზარალით დაასრულებენ. ავი 45. სამწუხაროდ ბანკებს აქვს ჭარბი დოლარის ლიკვიდობა და მოიტანენ ამ დოლარს და დააგირავებენ ჩვენთან და წაიღებენ ლარს.
ერთი ეს ინსტრუმენტი იყო და პლუს ამას განიხილება, ასე ვთქვათ, გირაოს ბაზების კიდევ უფრო ზრდა. და ამით ჩვენ, ასე ვთქვათ, მეტ ლიკვიდობას მივაწევთ ბაზარს, რაც ხელშეუწყობს თუ არ შეფერხდეს დაკრედიტება, იმიტომ რომ ამის რისკი ნამდვილად იყო. და მეორე ეფექტი იქნება ის, რომ იმის გამო, რომ ვთქვათ, აპრილში იყო ამ ლიკვიდობის დეფიციტი, საპროცენტო განაკვეთები გაიზარდა. და ახლა ჩვენი მოლოდინია, რომ მას შემდეგ რაც ამ ინსტრუმენტებს მივაწვდით და პლუს ამას ისეთ რომ რეფინანსირების განაკვეთით შევამცირეთ 9.5%-ით, ეს ასე ვთქვათ პოზიტიურად დაისახება ბაზარზე და ლიკვიდობის რისკის გამო რაც იყო პროცენტების და იმას ასე ვთქვათ უკან დააბრუნებს. ლარის შესაძლო დეფიციტზე მიდის საუბარი. ანუ მოდით ვთქვათ კონკრეტულად რის გამო არის ეს ყველაფერი, ხო? ანუ მოხდა სასესხო ვალდებულებების გადავადებები, მოხდა სახელმწიფოს მხრიდან ხარჯების ზრდა და კონკრეტულად გარკვეული რესურსის კომერციული ბანკებიდან ხაზინაში გადატანა. ეს ინსტრუმენტები, როდესაც ამუშავდება, ამის მერე რეალურად დავინახავთ, რომ ჭარბი ლარი იქნება და სესხების შეთავაზებებში, რა თქმა უნდა, დღევანდელ შეთავაზებებთან შედარებით მნიშვნელოვნად შემცირდება. კომერციულმა ბანკებმა სამთვიანი საშეღავათო პერიოდით საკრედიტო პორტფელის თითქმის ნახევარი, ანუ 15 მილიარდ ლარზე მეტი მოცულობის სესხი გადაავადეს. აღნიშნული შეღავათით ფიზიკური პირების დაახლოებით 80%-მა, ხოლო ბიზნეს სექტორის 50%-მა ისარგებლა, თუმცა როგორც ჩანს, საბანკო სექტორს კიდევ ერთხელ ამჯერად უკვე ინდივიდუალურად მოუწევს სესხების რესტრუქტურიზაცია. მადლობა ნუცა შუბაშულმა გაგვეცნა თუ რა ბედიელით მათ, ვინც სესხის მომსახურებას სამთვიანი საშეღავათო პერიოდის შემდეგაც ვერ შეძლებს. აპრილის თვეში დეველოპერების განწყობა უფრო პესიმისტური გახდა გაყიდვებთან მიმართებაში. სექტორი წელს 90%-მდე ვარდნასელის საშუალო და დაბალბიუჯეტიანი ბინების გაყიდვებში, ხოლო პრემიუმ კლასის ბინებში გაყიდვების განახევრებას თებერვალ-მარტში თბილისში გაყიდული ბინების რაოდენობა უკვე შემცირდა 17%-ით, თუმცა შემცირებული მოთხოვნა ფასებზე ჯერ არ ასახულა პირიქით. დედაქალაქში კვადრატული მეტრის საშუალო ფასი იანვრის შემდეგ გაიზარდა კიდეც და მარტის ბოლოსთვის $700 შეადგინა. თუ რა ტენდენციებია უძრავი ქონების ბაზარზე, სტუმართან ერთად გავაგრძელებთ თემაზე საუბარს. თეკლა იაშაღაშვილი, კუშმანენ ვეიკფილდ ჯორჯიას საკონსულტაციო დეპარტამენტის ხელმძღვანელი. მოგესალმებით, მადლობა, რომ ხართ ჩვენი სტუმარი. საკმაოდ საინტერესო აქცენტებია თქვენს კვლევაში უძრავი ქონების ბაზრის, მათ შორის ის, რომ მკვეთრად შემცირებული მოთხოვნის მიუხედავად დეველოპერები ჯერჯერობით არ ფიქრობენ ფასების გაზრდას. ყოველ შემთხვევაში მათი უმეტესობა 1/3 იყო მხოლოდ გამოკითხულთა, რომელმაც ფასების შემცირება ან გეგმავს. როგორ ფიქრობთ, რითი არის განპირობებული ასეთი მიდგომა? ძირითადად დეველოპერების ეს მიდგომა განპირობებული არის. ფაქტობრივად ყველა იმ დეველოპერმა, რომელიც ჩვენ გამოვიკითხეთ, ვინც გითხრა, რომ ფასების შემცირებას არ გეგმავენ და რომელსაც ჯერ კიდევ არ ქონდათ ფასების შემცირებული, ეს გააკეთა იქიდან გამომდინარე, რომ რეალურად კრიზისის პერიოდში, ის ეკონომიკური კრიზისის პერიოდში, რომელიც ახლა მოდის და ახლა მიმდინარეობს, მოთხოვნის ელასტიურობა ფასთან მიმართებაში არის დაბალი. რაც იმას ნიშნავს, რომ რეალურად ფასის შემცირება არ გამოიწვევს უკუპროპორციულ გაზრდას მოთხოვნაში. აქედან გამომდინარე იყო ზუსტად განპირობებული ეს გადაწყვეტილება. გარდა ამისა, რამდენიმე დეველოპერმა ასევე ახსნა, რომ მათ ეშინიათ, რომ გარისკონ შეიძლება ფასის დაგდებით დაკარგონ ის ფასის ნიშა, რომელიც ახლა უჭირავთ, რაც ასევე გადაჯაჭვულია იმ ხარისხის ნიშასთან, რასაც მათი კლიენტები ელიან მათგან, ამიტომ არ უნდათ გარკვეულ რისკებზე წასვლა ფასების დაგდებით. ანუ ორი მიზეზი, რაც გამოკვეთილი არის ის, რომ დეველოპერები ფიქრობენ, რომ ახლა ფასი რო დაწიონ, მოთხოვნა მაინც არ გაიზრდება და ადამიანები ბინას მაინც არ იყიდიან მიუხედავად შემცირებული ფასისა და მეორე მხრივ სამომავლოდ დაკარგავენ ნიშას და ვეღარ დაუბრუნდებიან ისევ იმ ფასს. დიახ, თუმცა ეს რა თქმა უნდა ვსაუბრობთ გამოკითხულ დეველოპერებზე, რა თქმა უნდა ჩვენ გამოვიკითხეთ თბილისის უძრავი ქონების ბაზარზე მოთამაშე ყველაზე მსხვილი დეველოპერები, ვინც სრული ბაზრის 50%-ზე მეტ წილს მოიცავენ. თუმცა ასევე არიან სხვა დეველოპერებიც და კერძო პირებიც ვინც ყიდიან ბინებს და აქედან გამომდინარე თვითონ ეს დეველოპერებიც ელოდნენ რომ ზოგადად ბაზარზე ფასი მაინც შემცირდებოდა დაახლოებით 15-20%-ით. მიუხედავად მოთამაშეებით თუ შემცირებენ, მათაც მოუწევთ გარკვეული დაკორექტირება. ან თქვენი მოლოდინიც არის რომ წრის ბოლომდე გარკვეული ფასის კლება იქნება. დიახ, ჯერჯერობით ტრანზაქციების ანალიზი გავაკეთეთ და ჯერჯერობით არ ჩანს ეს ტენდენცია იანვარში, თებერვალში და მარტში ჯერ კიდევ იზრდებოდა საცხოვრებელი უძრავი ქონების ფასი. ნახავთ უკვე მაინც ველით რომ გარკვეულ პერიოდში 6 თვის წილში, 1 წლის წილში მაინც უნდა შეიცვალოს ეს. რაც შეეხება თვითონ პრობლემებს, რაც შეექმნათ დეველოპერებს კრიზისის შედეგად. სავარაუდოდ ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი პრობლემა ის არის, რომ პროექტების დამთავრების გრაფიკები შეეცვალათ და ალბათ გარკვეულწილად გადაიწია ამან. რამდენად დაზარალდნენ ამ ნაწილში? ასახელებენ იმას, რომ განსაკუთრებით აპრილი იყო მათთვის საკმაოდ რთული პერიოდი. იქიდან გამომდინარე, რომ პირველ რიგში შეექმნათ პრობლემები იმპორტირებული სამშენებლო მასალების
მასალების მოპოვებასთან დაკავშირებით და მეორე დიდი პრობლემა იყო ის, რომ მუშახელი, რომელიც ცხოვრობს ძირითადად თბილისის პერიფერიებში, ქალაქგარეთ, იქიდან გამომდინარე, რომ ქალაქი ჩაიკეტა, რა თქმა უნდა, იყო ტრანსპორტირების პრობლემა და ამიტომ დაყოვნდა 67% იმ პროექტების, რომელიც იყო იმ დროისთვის მიმდინარე. აქედან გამომდინარე ისინი ამბობენ, რომ ეს არის მხოლოდ ერთი მიზეზი, რატომაც შეიძლება რომ ვერ შეხვდნენ იმ ვადებს, რაც აქვთ დასახელებული, თუმცა ამასთან ერთად ასევე ასახელებენ საკმაოდ ასეთ ბიუროკრატიულ პროცესს, რომელიც ასევე შეიძლება ხელისშემშლელი ფაქტორი გახდეს მათთვის. მაგალითად ნებართვები თუ ნებართვები ძირითადად დიახ. გასაგები. ასევე საინტერესოა მათი მოლოდინები სამომავლოდ ან რა ტიპის მხარდაჭერას ელიან მთავრობისგან, ვინაიდან ეხლა ისეთი სიტუაცია, რომ ყველა სექტორი ცდილობს თავისკენ წაიღოს დიდი ნაწილი მხარდაჭერის. ან შემთხვევაში სამშენებლო სექტორი რას გეკმავს, რის მიღება უნდა? იმ დროისთვის, როდესაც ჩვენ ჩავატარეთ ეს კვლევა, დეველოპერები ან შეხვედრილები იყვნენ, გარკვეულ ორგანოებს ანაპირებდნენ. მათი მოთხოვნები ძირითადად იყოფა, ასე ვთქვათ, ორ კატეგორიად. პირველი არის, ასე ვთქვათ, თავის მხრივ დეველოპერების მხრივ უნდათ რომ მიიღონ გარკვეული სუბსიდიები დაუშვათ ცესხებზე, გადასახადების შემცირება, ბიუროკრატიული პროცესების ასე ვთქვათ უფრო გამარტივება. თუმცა ასევე ძალიან დიდ აქცენტს აკეთებენ იმაზე, რომ მთავრობამ უნდა ქნას რაც შეუძლია ყველაფერი, განსაკუთრებით ეკონომიკური სტიმული მისცეს, იმისთვის რომ ავირიდოთ თავიდან რეცესია და შევინარჩუნოთ ის მსხვიდელს უნარიანობის დონე, რაც ჰქონდა კრიზისამდე. მათ უნდათ რომ ფაქტობრივად მთავრობამ ამას დახარჯოს რაც შეიძლება მეტი დრო. თუმცა სავარაუდოდ ვერანაირ სუბსიდია ვერ უზრუნველყოფს იმ ხელამსყიდვა უნარიანობას, რომ ადამიანებმა ბინების შეძენა შეძლონ კრიზისურ პერიოდში. განსაკუთრებით თუ იმას გავითვალისწინებთ, რომ ფაქტობრივად რეზიდენტული ბაზარი ძალიან მჭიდრო კორელაციაში არის ფულად გზავნილებთან და როგორც ვიცით, ეს არის გლობალური კრიზისი, ფაქტობრივად ყველა ის ქვეყანა, საიდანაც იგზავნება ყველაზე დიდი მოცულობა ფულად გზავნილების, იგივე იტალია ერთ-ერთი იტალია მაგალითად საბერძნეთი, რუსეთი, დიახ, ამერიკასაც ახლა რა სიტუაცია არის იქაც ხო? ანუ ყველა უმკლავდება ამ კრიზისს და აქედან გამომდინარე, როგორც კი ეცემა ფულად გზავნილების რაოდენობა, მოცულობა, რა თქმა უნდა, იკლებს ტრანზაქციების რაოდენობას. ანუ გამოდის, რომ თბილისში, საქართველოში ბინების გაყიდვები ძირითადად უცხოეთიდან ემიგრანტების მიერ გადმოგზავნილი თანხებით ხდება. დიდი ნაწილი დიახ. გასაგებია, მოლოდინები როგორია საბოლოოდ რო შევაჯამოთ თქვენი, მათ შორის როგორც ამ დარგში მოღვაწე კომპანიის და რომელიც მჭიდროდ ადევნებს თვალს ტენდენციებს, როგორი მოლოდინები გაქვთ წლის ბოლომდე? წლის ბოლომდე ძალიან ჯერ კიდევ ცოტა გარკვეული სიტუაცია არის, რა თქმა უნდა, ვართ იმის საშიშროების წინ, რომ ფულად გზავნილების შემცირების გამო, რა თქმა უნდა, ასევე ველით რომ გაიზრდება უმუშავრობის დონე. განსაკუთრებით იქიდან გამომდინარე, რომ საქართველოში ძალიან დიდი წილი ეკონომიკაში უჭირავს მოსახურების სექტორებს, რომელმაც დიდი დარტყმა მიიღეს ძალიან COVID-19-ის გამო. ამიტომ შემცირებული ფულად გზავნილები, ასევე გაზრდილი უმუშავრობის დონე, ეს ყველაფერი იმოქმედებს საერთოდ წყვილფუნარიანობაზე. თუმცა ველით რომ დაიწყებს ასე ვთქვათ აღორძინებას, ასე თუ ისე ეკონომიკა 6 თვიდან 1 წლის ჭრილში ალბათ უკვე უნდა მოხდეს დაბრუნება გარკვეული მოთხოვნის. შემდეგი წლიდან სავარაუდოდ. ძალიან დიდი მადლობა საინტერესო შეფასებებისთვის და მონაცემებისთვის. ეკლა იეშაღაშვილი, კუშმან ვეიკფილდ ჯორჯიას საკონსულტაციო დეპარტამენტის ხელმძღვანელი გახლდათ ჩვენი სტუმარი, საუბრობდით თუ რა მოლოდინები გვაქვს უძრავი ქონების ბაზარზე ფასებთან და სხვა მნიშვნელოვან საკითხებთან მიმართებაში. სილამაზის სალონების შესაძლოა დროზე ადრე გაიხსნა, სალონების გახსნამდე კი კონკრეტული მოთხოვნები უნდა დააკმაყოფილონ მათმა მფლობელებმა. სალონების შეზღუდვებს კვლავ აპროტესტებენ და გეგმას გაუაზრებელს უწოდებენ პრობლემების წინაშე დგანან ფიტნეს დარბაზებიც, რომლებიც მთავრობამ ანტიკრიზისულ გეგმაში არ გაითვალისწინა. გიგა ბენია მუშაობდა თემაზე. გიგა, რა პრობლემების წინაშე არიან რეალურად, როგორც სალონები, ისე ფიტნეს ცენტრები და რას ითხოვენ ისინი? ანა, მთავრობის გეგმის მიხედვით სილამაზის სალონები 8 ივნის უნდა გაიხსნას, თუმცა პროცესი სავარაუდოდ დაჩქარდება, რათა კონკრეტულმა სტილისტებმა კლიენტებთან სახლებში არიარონ და საქმიანობა ლეგალურად გააგრძელონ. რაც შეეხება თავად რეგულაციებს, სალონების წარმომადგენლები ამბობენ, რომ ეს რეგულაციები არის გაუაზრებელი და თუ მთავრობა არ გაითვალისწინებს სტილისტების პრობლემებს და მოთხოვნებს, ამ შემთხვევაში რამდენიმე სალონი დაიხურება და 1000-მდე დასაქმებული კი სამსახურის გარეშე დარჩება. რეგულაციები ბოლომდე არ არის დასრულებული და არ ვიცით რა როგორ ვიმოქმედოთ. გამოდის რომ 100 თუ ისეა მიმოხილვით ზოგადი ვაკეთებთ იმას, რაც შეგვიძლია. ზუსტად ისიც კი არ ვიცით რა უნდა შევიძინოთ, როდის და რა დროს. თუ დავიცავით 12-რიანი დისტანცია, შესაბამისად ნახევრდება კადრი და
საკმაოდ რთული და მტკივნეული პრობლემა არის ეს, იმიტომ რომ რჩება უამრავი უმუშევარი ხალხი. ვინც ეს რეგულაციები გააკეთა საერთოდ კოსმეტოლოგებზე და სხვა კადრებზე სტილისტების გარდა საერთოდ არც უფიქრია. მაპატიეთ, მაგრამ არ არის საერთოდ დამყოფი სალონში წარმოდგენა არა აქ ეგ როგორ ხდება. ხელთათმანს და პირმად ეს ისედაც ხმარობთ კოსმეტოლოგები, იმიტომ რომ ეს რაღაცა ძალიან ახლოს არის მედიცინასთან, ხომ? მაგრამ კიდევ დამცავი ფარი, მაშინ ლუპას ადღა გავიკეთო. გამადიდებელი, რომლითაც უნდა დავინახო. ამის გარეშე მუშაობა არ შეიძლება. თუ მე გავიკეთებ პირბადეს, გავიკეთებ ლუპას, შემდეგ გავიკეთებ ფარს, ჩემიდე, ანუ მაპატიეთ, მაგრამ ჩემიდე ორთქლი დამებინდა სათვალის და ვერაფერს დავინახავ. ვთხოვეთ შესაბამის უწყებებს, რომ გადმოწიონ სალონების გახსნა, იმიტომ რომ იმდენად აქტიური არის უკვე ჩვენთან რა ინფორმაციებიც მოდის. აი ეს სალონებში, სალონ ხელოსნების სახლებში სიარული და იმდენად კონტროლო იქნება ასეთი გზით ინფექციის კონტროლი ასე ვთქვათ და გავრცელების რისკების თავიდან აშორება, რომ ამას ჯობია რომ უფრო ადრე გახსნა სალონები. პანდემიამ საკმაოდ დააზარალა ფიტნეს დარბაზები, რომელთა მოთხოვნა ბოლო წლების მანძილზე საკმაოდ მზარდია. ფიტნეს დარბაზებისთვის მომგებიანი სეზონი გაზაფხულია, შესაბამისად მიმდინარე მოვლენებმა სფერო საკმაოდ დააზარალა. თან ისე რომ ზოგიერთი მათგანი საქმიანობის გაგრძელებას ვეღარ შეძლებს. როდესაც თქვეს, რომ ეს ყველაფერი დაკეტილიყო, არ ვიცი, იქ ერთი ჭკვიანი ადამიანი ვერ გამოიძებნა და შედეგებზე ორიენტაცია არ გააკეთეს. მოსალოდნელია რომ დავკეტო. უბრალოდ ვეღარ შევძლებ, ვეღარც დარბაზის ქირის გადახდას. იქ ხო არის კიდევ ელექტროენერგია, წყალი და ასე შემდეგ. სანამ ამოძრავდება ეს ხო ყველაფერი ზურგზე ედება რა დარბაზს. თებერვლიდან ივნისის შუა რიცხვებამდე არის ისეთი სეზონი, როდესაც იღებ შემოსავალს, რომელიც მე მაგალითად ივლისი და აგვისტო უეჭველი წამგებიანი თვეებია და ამ გაზაფხულის სეზონზე იღებ იმ თანხას, რითიც უნდა მთელი სეზონი იასება დარბაზმა. ახლა თქვენ წარმოიდგინეთ მთელი ჩვენი სეზონი ამ პანდემიამ იმსხვერპლა. ფაქტიურად ჩვენ ახლა ივლისში რომ გავხსნათ, ივლისი-აგვისტო იქნება წამგებიანი. ფიტნეს დარბაზები და სილამაზის სალონები თითქმის 2 თვეა დახურულია. მთავრობის გეგმის მიხედვით ფიტნესები ივნისის მეორე ნაწილიდან უნდა გაიხსნას, ხოლო სალონების გახსნა კი შეიძლება დაჩქარდეს. რეგულაციების საბოლოო ვერსია კი სავარაუდოდ ხვალ ან ზეგ გამოქვეყნდება. მადლობა გიგაბენიამ გაგვეცნო თუ რა პრობლემები აქვს სალონებს და ფიტნეს დარბაზებს შექმნილი ვითარების ფონზე. მაშინ როცა რაჭის მოსახლეობა ყველა კანონიერი გზის გამოყენებას გეგმავს იმისთვის, რომ ონის ჰესების კასკადის მშენებლობა შეაჩეროს, კომპანია ფერი ირწმუნება, რომ 206 მეგავატიანი ჰესის მშენებლობა რეგიონში პრობლემას არ ქმნის. კომპანიის პოზიციას იზიარებს გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის მინისტრის, რომელმაც კასკადის მშენებლობასა და ექსპლუატაციაზე გარემოს დაცვითი გადაწყვეტილება მარტში გასცა. ადგილობრივ მოსახლეობას კი სხვა არაერთ საკითხთან ერთად ათასობით ძირიხის მოჭრისა და მდინარე რიონის 21 კილომეტრიან გვირაბში მოქცევის გეგმა აშფოთებს. ონის ჰესების კასკადის პროექტს კომპანია ფერი თანაინვესტირების ფონდის 10%-იანი თანამონაწილეობით ახორციელებს. კასკადი მდინარე რიონზე უნდა განთავსდეს, ინვესტიციის მოცულობა 185 მილიონი დოლარია. ჰესმა ელექტროენერგიის გამომუშავება 2024 წლიდან უნდა დაიწყოს და შედეგად ქვეყნის მთლიანი მოხმარების 3.3% უზრუნველყოს. ეს პროექტი, აი როგორც ავხსენი რა, ნახეთ, არავის არ ვასახლებთ, არავის არ ვეხებთ, მდინარის დაშობა გამორიცხულია, ფლორა, ფაუნა აბსოლუტურად საკმარისზე მეტი წყალია, რომ იმათმა იფუნქციონირონ. არც 100 წყალს ვეხებ. ამ გვირაბში წყლის შესვლა კონტროლდება სათავეზე ავტომატურად. აქ ასე რომ გამორიცხულია, რომ გვირაბმა, რომელიც დაშორებულია მთაში 2 კილომეტრში, რაიმე ტიპის საფრთხე შეუქმნას მოსახლეობას. გარემოს დაცვითი ყველა პირობა ჩვენს ნებართვაში არის 100%-ით გათვალისწინებული. მდინარე რიონი ერთ-ერთი წყალუხვი მდინარეა, რომელიც მოვარდნებითაც ხასიათდება და ჰიდროლოგებს ძალიან კარგად ესმის, რომ მთლიანად რიონის იმაში მილში მოქცევა არანაირად არ იქნებოდა ჩვენი მხრიდან მხარდაჭერილი და ეს არც არის გათვალისწინებული და ვერც იქნება. პირიქით, მდინარე რიონი ინარჩუნებს თავის კალაპოტს და ის იმ ეკოსისტემას ჩვენ შევინარჩუნებთ აუცილებლად.
თავდაცვის სამინისტრო ჩოხა ახალუხის შესყიდვაში 112,900 ლარს დახარჯავს. სწორედ ამ ფასად შესთავაზა სამინისტროს 80 ჩოხა სამოსელი პირველმა ტენდერში, რომელიც 116,000 ლარზე გამოცხადდა 28 თებერვალს აუქციონის გარეშე. კომპანია სამინისტროს კრიტერიუმები დაკმაყოფილებული აქვს და 10 დღის განმავლობაში ჩოხის სრული კომპლექტის ნიმუში, ასევე ექსპერტიზა გავლილი ნაჭრების დოკუმენტაცია უნდა წარადგინოს. საბოლოოდ სამინისტროს თითო ჩოხის შეძენა 1411 ლარი უჯდება. რატომ უწყება ჩოხა ახალუხს უცნობია. დღეს მხოლოდ ის გვითხრეს უწყებაში, რომ შესყიდვა სავარაუდოდ საპატიო ყარაულისთვის ხდება, თუმცა ოფიციალური კომენტარისგან ჯერჯერობით თავი შეიკავეს. ირლანდიური დაბალბიუჯეტური ავიაკომპანია Ryanair 1 ივლისიდან დაგეგმილი რეისების 40%-ს განაახლებს და დღეში 1000 ფრენას შეასრულებს. ამის შესახებ ავიაკომპანიამ დღეს განაცხადა და განმარტა, რომ როგორც მგზავრები, ისე თვითმფრინავის ეკიპაჟი ვალდებულები იქნებიან ატარონ პირბადე, ასევე გაიარონ თერმოსკრინინგი. ავიაკომპანიის ვებ-გვერდზე უკვე იძებნება 1 ივლისიდან დაგეგმილი ფრენები თბილისის საერთაშორისო აეროპორტიდანაც კოლნის და მილანის მიმართულებით. რაც შეეხება სხვა რეისებს, ქუთაისი მარსელის მიმართულების დაჯავშნა ვებ-გვერდზე ხელმისაწვდომი არ არის სექტემბრამდე, ხოლო ქუთაისი ბოლონიის ჯავშნების გაკეთება შესაძლებელია აგვისტოდან. აღსანიშნავია, რომ პანდემიამდელ პერიოდთან შედარებით ავიარეისების ღირებულება გაზრდილია განსაკუთრებით თბილისიდან ფრენებზე. დღეისათვის სულ ეს იყო ბიზნეს ფორმულა. ხვალამდე გემშვიდობებათ, ერთმანეთს 17 საათიანი ფორმულა ნიუსის დასრულების შემდეგ შევხვდებით. ნახვამდის.